გმადლობთ ქავთონ თამარს. მე ზოგადი კითხვა მაქვს უფრო, რატომ მოგვივიდა ეს აზრად საერთოდ? ამის გაკეთება რაში დაგვიჭირდა? რა პრობლემას პასუხობთ? ანუ მე მაინტერესებს, ანუ საბჭო კავშირიდან გამოვდივართ და ვცდილობთ რაღაც საბაზრო ეკონომიკა ავაშენოთ. და უკვე 30 წელი გავიდა და ვიწყებთ ფასების რეგულირებას და რაღაც რეესტრის გაკეთებას ფასების. რა არის ეს მიზეზი, რატომ ამას ვაკეთებთ? თუ მთავრობას აქვს უნარი ფასები არეგულიროს ან აკონტროლოს, ბარე მივადგეთ პურის ფასის გავაკონტროლოთ. კიდე რამე მნიშვნელოვანი პროდუქტი, ბევრი პროდუქტი არსებობს მნიშვნელოვანი და ყველა დავარეგულიროთ და აღვადგინოთ დაგეგმარების რაღაც სააგენტო, ხო? ანუ თვითონ პრინციპი მაინტერესებს, რა დაგვემართა ასეთი ჩვენ ქვეყანაში, რომ აი სემეკი რო ავიღოთ, ხო? სემეკი შეიძლება არ შეესაბამება საბაზრო ეკონომიკას, მაგრამ რეფორმები იქ კემედის, რომ იქ რაღაც დერეგულაცია მოხდეს და რაღაც უფრო დაემსგავსოს საბაზრო ფასწარმოქმნას იქ რაც ხდება. და ჩვენ ავიღეთ და ამ ხელა სექტორში უბრალოდ ჰოპ და დავიწყეთ ფასების რეგულირება. რატომ აკეთებთ ამას? აი რა პრობლემა არსებობს, რომელზეც უნდა ვუპასუხოთ და არსებობს თუ არა რაიმე ალტერნატიული გზები? ანუ ეს ყველაზე ცუდი მეთოდი გამოიყენეთ, ყველაზე დაუშვებელი, ყველაზე უხეში, რა ვიცი, რაც შეიძლება ჩვენ დიდხანს ველაპარაკოთ, რა საშნელება ესაც თქვენ აკეთებთ, მაგრამ ნუ თუ ყველა სხვა ალტერნატივა შეაფასეთ, შეისწავლეთ და მივხვდეთ, რომ სხვანაირად არ გამოვა და ეს ბოლო გზა დაგვრჩა, რომელიც გვიშველის ამ პრობლემის გადაჭრაში. და თუ მართლა ასეა, გარდა იმ პრობლემის, რომელსაც თქვენ ალბათ ახლა ამიხსენეთ, სად არის ეს დოკუმენტი, რომელიც ამბობს, რომ ეს ამის გაკეთება აუცილებელია? მადლობა. ახლა ვინ იყენებს რეფერენტული ფასის მექანიზმს და რამდენად ეს პოსტსაბჭოთა გადმონაშთი შეიძლება იყოს? ვერ ვიტყვით, რომ პოსტსაბჭოთა გადმონაშთია, რადგან ქვეყნები, რომლებიც დღეს იყენებენ რეფერენტული ფასის მექანიზმს, არის მაგალითად ესპანეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, ნიდერლანდები, საფრანგეთი და ჩამონათვალი არის საკმაოდ დიდი. ხა ჩვენ ვისი მოდელი გამოვიყენებთ? ანუ რომელი ქვეყნების მაგალით შევხედეთ? მექანიზმი, როდესაც დგინდება გარეშე რეფერენტული ფასი, მეთოდოლოგია არის ამგვარი. ირჩევ ქვეყანას, რომელიც მსგავსია ჩვენი ეკონომიკური პარამეტრების მიხედვით, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი, მოსახლეობის რაოდენობა რამდენია, რომ გარკვეულწილად ვიყოთ შედარებადი, და ამ ანალიზის საფუძველზე და ეს ანალიზი ტარდება მსოფლიო ბანკის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტებთან ერთად. რა თქმა უნდა, როდესაც პირველად ტარდება ესეთი კომპლექსური სავარჯიშო, აუცილებელია გარეშე ექსპერტების მონაწილეობა, რომლებიც დღეს მუშაობენ სამინისტროს სპეციალისტებთან ერთად ამ მეთოდოლოგიის და ასევე გაანგარიშებების წარმოებაზე. ქვეყნები, რომლებიც შეირჩა იმისთვის, რომ საქართველოს რეფერენტულად გამოიყენოს, ეს არის ბულგარეთი, ლატვია, მაკედონია და ასევე არის მონტენეგრო და ხორვატიის მაგალითიც არის განხილული. თავად ამ ქვეყნებს რეფერენტული ქვეყნები აქვთ კიდევ დამატებით სხვა, ანუ გამოდის, რომ აი ამ თუნდაც ხუთი ქვეყნის არჩევით ჩვენ ვედრებით დაახლოებით 45-მდე ქვეყანას, რადგან თითოეულ ამ ქვეყანას თავისი რეფერენტული ფასები დადგენილი აქვს სხვა ქვეყნების მაგალითზე. მაგალითად, აი ახლა ნიდერლანდების კალათაში არის 4 ქვეყანა: ბელგია, გერმანია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი. და როდესაც ჩვენ შევედრებით ნიდერლანდებს, ჩავთვალოთ შეიძლება, რომ იმ სხვა ქვეყნების გამოცდილებაც გავიზიაროთ. ანუ აქ არის საკმაოდ ამომწურავი და ფართო ანალიზი ტარდება იმისთვის, რომ დადგინდეს ფასი. ახლა ფასის დადგენა არის ძალიან საყურადღებო და საპასუხისმგებლო ნაწილი, გეთანხმებით იმასთან მიმართებაში, რომ თუ ეს ფასი სწორად არ დადგინდა, მთელი რიგი რისკები შესაძლებელია ბაზარზე აღმოცენდეს, ანუ ელემენტარულად მედიკამენტი გაქრება და სხვა ქვეყნებაც გაიარეს ეს გამოცდილება. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა პირველები არ ვართ, ვინც ამას აკეთებს. ამდენად ფასის დადგენისას კეთდება ძალიან საფუძვლიანი ანალიზი და რა თქმა უნდა, აუცილებელია კონსულტაცია სექტორთან, ფარმაცევტულ სექტორთან კონსულტაციები აუცილებელია და ფასის გადახედვა ხდება 6 თვეში ერთხელ. ესეც არის დადგენილი მეთოდოლოგია, რომ 6 თვეში ერთხელ, ან ინფლაციის მახასიათებლების გათვალისწინებით, ან რა ვიცი, რაღაცა სხვა პირობების გათვალისწინებით, უნდა გადაიხედოს ფასი 6 თვეში ერთხელ. ჩვენ გვაქვს წდომა აი ამ ყველა ამ ქვეყნის რეფერენტული ფასების ბაზასთან, რომელიც ონლაინ არის ხელმისაწვდომი და ჩვენი გუნდი ექსპერტების იყვნენ ჩასული მაკედონიაში, ეხლა ჩავლენ ბულგარეთში, სადაც ნახავენ დეტალურად როგორ მუშაობს ეს სისტემა და ამის მიხედვით, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე მოხდება იმ შესაძლებლობების განვითარება სამინისტროში და მარეგულირებელში, რომელიც ჭირდება სისტემის ამოქმედებას.
Mă vreau pasuhi, vermovis mine, concretul problema rășim de comareu. Sunt doar cel mi s-a stămat, n-am dulat de rikneva problema. Da, ragați globalul problema unde ai fost. Alternatul lui Xebi am probleme cu Maguare Bis. Ar se vostor ai meculeva documente, s-a dat 6 stabile lese alternatul mecanism. Ha, Europa și ragați pavne globalul povete, da, va copiere, ca o igemagram, ce n-a seama su va chete. Mie mă interesează Marta, ra problema s-a guarept. Aregoșele, bat, cu atrom, cel mi s-a stămat, bis problema guaucsta, am s-a guarept, pase bis regulirebit. Ei, magalitate, adamienev șeleba condes, chiar mi s-a stumit problemul, uamrau să hodas cu product. Da, pase bi se gulirba sa amis gamu huar vizcept. An magalit stuis, metup atar aptia kimaks, da, minta, zurat ca uidoc amlebi. Visi rasakme, ratom migzalau tam se aketebas. Ai, ma, elementalul ragat roi, cosro, me ma uxtuar ufleba, gaust aptia kida, ca uidoc zurat amlebi. Minta, zurat ca uidoc, da, ca uidoc, ma huar vizcept, ma spidulops. Ai, este uamravi alternativa. Dar se vede raime documente, raime culevaro, tu când ținastar da picti test, este da deta, ar se vede să se tirava asta. Tu ar se vede să geroi cu asta. Mi-ori ai concretul problema asta, mă mi-o obi, trebuie să mă adu pe lui. Anonimi martulia, utana probis, am o proază, da, am să am obs, is evidenții, romazedat, va da un sandro, it holob de derazedat, cu lebi, ar se vede, rogor să arte șoriseu, a se vede, ce în anășiciat are bul de mugați, ori tamas, ce în damate bit, s-a daris mitite buli, i s-ar gebel de rischira, ce se zvau ca și de budez, referendul, pase bis de anergos cu anășii. S-a oltao, că mi s-a zvau, nici n-am simas rom, utana broba. Didaria, garibia, odașir de ba, ținemiți amalic, odașir de ba, diabetic amalida. Ara raționaluri, danamati ic, amalze, ara eticuria obralut. Esarim teli filosofia am concepții sugan. Esarim teli filosofia, rați, itualis nevzimas rom, mogeba, unde ai os mholodam holod, ragața gonivrul, parglep și de așa eleba mogebis marja, ar control de botez, țamalze. Și eleba ar control de botez, pe hsat smalze, ar control de botez, ragața pufunebis sagnemze. Ai înțeles că ele filosofie.